გამისვეთ და მინდათ თქვა, რომ ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან ვისმენ ძალიან აი ესეთ საშინელ აზრს, რომ თითქოს კრიმინალმა იმიტომ იმატა და კრიმინალი იმიტომ გაიზარდა, რომ ციხეებში აღარ არის წამება. ესე იგი, გვეუბნებიან, რომ ან ციხეებში უნდა იყოს სადიზმი, ან კრიმინალი უნდა იყოს გარე. ეს კი ეს არის ძალიან საშინელი, საშიში მოსაზრებების დამკვიდრება საზოგადოებაში, ყოველ შემთხვევაში ამის მცდელობა. ამით ისინი ფარავენ უნარობას, რომ დიახ, მოქმედმა სისტემამ უნდა იმოქმედოს ისე, უნდა მოახდინოს გამოძიება, დანაშაულის პრევენცია და აღკვეთა ისე, რომ ადამიანის უფლებები არ დაარღვიოს. ამისთვის, რა თქმა უნდა, საჭიროა რეფორმა, საჭიროა უფლებების გაცნობა, გადამზადება, ძალიან ბევრი რამ არის საჭირო. მაგრამ ნინო, როდესაც საბჭოთა კავშირი ვახსენე და სრული კონტროლი, ხო, დემოკრატია როგორ მოქმედებს? დემოკრატია ეს არის ხელისუფლების შემოწმების, დაბალანსებისა და შემოწმების მექანიზმი. როდესაც საპარლამენტო უმრავლესობის პირველი ინსტინქტი არის, რომ გადაეფარო შინაგან საქმეთა სამინისტროს, არა შეამოწმოს ის, არა დააზღვიოს მისი შეცდომები, არამედ გადაეფაროს, რომ ემანთ ჩემ ხელისუფლებას რამე ჩთილი არ მიადგესო, ეს არ არის სისტემის რეფორმირებაზე ზრუნვა. და თუ სისტემის რეფორმირება უნდა დიახ, უნდა იმოქმედონ ისე, როგორც არის ნორმალურ დემოკრატიულ სახელმწიფოებში. ანუ დიახ, სისტემა უნდა, პარლამენტი უნდა ახორციელებდეს კონტროლს აღმასრულებელი ხელისუფლების თითოეულ გადაცდომაზე, უნდა იყოს განხილვები და მითითებები და სისტემა და პარლამენტი ერთმანეთს უნდა აბალანსებდეს. ძალიან დიდი მნიშვნელობა უნდა ჰქონდეს სახალხო დამცველის რეკომენდაციებს და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მექანიზმია, რაც აუცილებელია იმისათვის, რომ ამ სისტემის რეფორმირება მოხდეს. მაგრამ როდესაც თქვენ მინისტრი გახარია, ახსენეთ ასეთი ხელისუფლების შემთხვევაში, როდესაც ამ ხელისუფლებამ არა მარტო სააკაშვილის მოსამართლეები გადმოიბარა და რა თქმა უნდა სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი და სამართლიანი, არამედ თვითონ აი ამ პარლამენტის მოქმედებს ისე, როგორც აი ის უმრავლესობა მოქმედებდა. გიორგი გახარია ძალიანაც რომ მოინდომოს, ვერ შეცვლის სისტემა, უმალ ეს ხელისუფლება შეცვლის გიორგი გახარიას, თუ ყველაფერი ასე დარჩა და არ დაინახეს ის დიდი პრობლემები, რომელიც დღეს არის შექმნილი. მადლობა ნინო გოგუაძეს, თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.